უშიშროების საბჭოს ხდომა, რომელზედაც პრეზიდენტის ინიციატივით საოკუპაციო ხაზთან შექმნილ ვითარებაზე უნდა ემსჯელათ, შესაძლოა აღარ გაიმართოს. ამის მიზეზი კი შეთავაზებაზე პრემიერსა და პარლამენტის თავმჯდომარის უარი გახდა. ხდომის მოწვევის ინიციატივით პრეზიდენტის ადმინისტრაცია მთავრობას დღეს დილით მიმართა. შაბათს თავაზობთ, რომ შეიკრიბოს უშიშროების საბჭოს ხდომა. თქვენ იცით, რომ გრძელდება ეს ცოცავი ოკუპაცია ჩვენს რეგიონებში. გუშინ კიდევ ახალი ფაქტი იყო იქ რაღაცა 4 ჰექტარის შემოღობის აძვში და ჩვენ მიგვაჩნია, პრეზიდენტს მიაჩნია, რომ საქართველოს არის სასწრაფო მსჯელობა საჭირო. უშიშროების საბჭოს მოწვევას პრემიერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ უარით გავრცელებულ განცხადებებში უპასუხეს და ამის მიზეზებიც განმარტეს. პრემიერის პრესამსახურის ცნობით, ბიძინა ივანიშვილი საბჭოს ხდომაში არ მიიღებს მონაწილეობას, რადგან ეს პრეზიდენტის პიარ აქციაა, ხოლო მთავრობა საოკუპაციო ხაზთან შექმნილი პრობლემების რეალური მოგვარებით არის დაკავებული. სპეციალური განცხადებით განმარტა პრეზიდენტის შეთავაზებაზე თავისი უარი დავით უსუფაშვილმაც. გავიცანი თქვენ საჯარო განცხადებას, რომლითაც მაცნობეთ პრეზიდენტის თხოვნა შაბათს უშიშროების საბჭოს ხდომაზე ცოცავი ოკუპაციისა და სოჭის ოლიმპიადის საკითხების განხილვის თაობაზე. საჯაროდ გთხოვთ, გადასცეთ ბატონ პრეზიდენტს, რომ უშიშროების საბჭოს ამ ხდომაზე დასწრებით მონაწილეობის მიღება მომიხდება მის მიერ ორგანიზებულ მორიგ პიარ მასკარადში, რომელიც გამოიწვევს უმნიშვნელოვანესი კონსტიტუციური ინსტიტუციების, საქართველოს პრეზიდენტის, საქართველოს უშიშროების საბჭო, შემდგომ დისკრედიტაციას და სერიოზული სახელმწიფოებრივი საკითხებისადმი ცოცავი ოკუპაცია მოქალაქეების უსაფრთხოება, არასერიოზული დამოკიდებულების დემონსტრირებას. ამის სურვილი არ მაქვს, ვერ გეახლებით და თავადაც გირჩევთ, დაფიქდეთ. მიხეილ სააკაშვილთან ნებისმიერი საუბარი ამ თემებზე, ამ დღეებში, ეს არის არა უშიშროების საბჭოზე მისვლა, არამედ საშიშროების საბჭოში მონაწილეობის მიღება. მთავრობის პასუხს უშიშროების საბჭოს მდივნის გამოხმაურება და პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის კიდევ ერთი განცხადება მოყვა. მათ მთავრობის გადაწყვეტილება გააკრიტიკეს და პასუხისგებლობის თავიდან აცილებას შეაფასეს. თუ მთავრობა უშიშროების საბჭოს ხდომაზე მისვლაზე უარს ამბობს, გიგა ბოკერია თვლის, რომ ხდომის გამართვას აზრი აღარ ექნება. ეს იქნებოდა აბსოლუტურად ლეგიტიმური ინსტიტუციონალიზებული შესაძლებლობა, რომ 7 საქმიანი დისკუსია ყოფილიყო. ამიტომ მე არ მისმის საერთოდ რატო არის ეს აგრესიული შეფასებები და რაც თავარია, რატო არ არის სრული საქმის გაკეთების და საქმეზე საუბრის და ამ დისკუსიის მოწყობის უშიშროების საბჭოს ხდომები არის დახურული. ხა პრეზიდენტს თუ რამე განცხადების გაკეთება უნდა, ან ვინმე ამ განცხადებას ისედაც გააკეთებს, თუ მათ ეს კრიტიკა არ მოწონს, რაც თავისთავად არანორმალურია. ეს ხდომა და შიგნით დისკუსია არის დახურული. რა მასკარადზეა ლაპარაკი? მასკარადი და აბსურდულად გაუგებარი პიარი ამ სიტყვის ცუდი გაგებით არის აი ეს რეაქცია მთავრობის ამ აბსოლუტურად რაციონალურ და ლეგიტიმურ შეთავაზებას. ისინი გვემალებიან, იმიტომ რომ იციან, რომ ჩვენ შევთავაზებთ ისეთ ხედვას, ისეთ გზას, რომლის შესრულების არც თავი, არც პასუხისგებლობა, არც გამბედაობა, არც ინდისი ამ მთავრობას არ ყოფნის. და რას თავარია, ჩვენ არ ვეძახით მათ რინგზე, ჩვენ ვეძახით საერთო სივრცეში სათანამშრომლოდ და გემოლებიან შრომაში. უშიშროების საბჭოს ხდომის მოწვევაზე მართველი გუნდის უარზე პარლამენტის თავმჯდომარემ განმარტებები კიდევ ერთხელ დღის ბოლოს გააკეთა. მართველი გუნდის წევრებს მიაჩნიათ, რომ არსებული ვითარებიდან გამომდინარე უშიშროების საბჭოს ხდომის გამართვას რეალური შედეგები ვერ მოყვება. მიხეილ სააკაშვილმა მოახერხა და თავისი საპრეზიდენტო ვადა, მეორე ვადა ვერ მიიყვანა ბოლომდე ღირსეულად და დღევანდელი ინციდენტიც თუ დღევანდელი მოვლენაც ერთ-ერთი ამისი მკაფიო გამოხატულებაა. მე ვწუხვარ და მართლაც საგან გაშოა ის ყველაფერი რაც ხდება მისი მხრიდან, მის მიერ და ძალიან ვწუხვარ, რომ ის ამ გაუაზრებელ ქმედებებში და გადაწყვეტილებებში ჩართულია ისეთი უმნიშვნელოვანესი საკითხები, როგორიცაა ქვეყნის ოკუპაცია, როგორიცაა ქვეყნის უსაფრთხოება, და ის ვერ ახერხებს და მის გარშემოყოფნი კი ვერ ახერხებენ მის შეჩერებას, რომ ასეთ საკითხებზე ესოდენ არასერიოზული დამოკიდებულები არ გამოავლინოს. ახალი მთავრობის მონაწილეობით პრეზიდენტის რეზიდენციაში უშიშროების საბჭოს ხდომა ბოლო ერთი წლის განმავლობაში ორჯერ გაიმართა. არც ერთ შეხვედრას პრემიერი არ დასწრებია და ხდომაზე ივანიშვილის მთავრობას მინისტრები და პარლამენტის თავმჯდომარე წარმოადგენდნენ.